კალთაზე რო დადიქვით? კალთაში? 20 წელი. 20 და ბევრი ხანია რატო არ დიქვით? ვარჯიშობ და ვარჯიშობ თუ ვარჯიშობ, განსაკუთრება ჩემი მამის. და უკაცრავად არა, უკაცრავად. რო ჩივიან, რო შვიდწლიანი დაიბადო, კაცი არ გამონდო, რა თქმა უნდა, ჩემი ცხონებული ფებია, თოფურია, რაღაც ამბავს განგეთ? სხვა კითხვა დაგვაქვს? ხო ვიცი და მოხდება იგივე არა და რა თქმა უნდა და შვიდწლიანი არა, უკაცრავად. უკაცრავად, რას ფიქრობთ დღევანდელ ხელისუფლებაზე? ნუ როგორც ვფიქრობ, იცით? მთავარია უკაცრავად. აქ ხალხია მოქრული და მე ერთი რაღაცას ვიტყვი. მთავარია დემოკრატია. დემოკრატია. დემოკრატიის აღდგენა თუ დაშვება? ვიცი, მე რაზე ჩივი თქვენ. თქვენ ცხონებული გიორგი ჭანტურია თუ გაგიგიათ? კი, გაგვიგია. რა ვერა. მე მისი ერთგული ჯარისკაცი ვიყავი ბოლომდე. 86 წლიდან ვარ მისი წევრი. დიახ. გიორგი ჭანტურია თუ გაგიგიათ თქვენ. უკაცრავად, ჩვენი პრეზიდენტი როგორ მოგწონს ბატონო მიხეილ სააკაშვილი? მიხეილ სააკაშვილმა, ბოდიში, მიხეილ სააკაშვილმა ჩვენმა პრეზიდენტმა. უკაცრავად ახლა მე როგორც გრაფს და როგორც ჩემ კნიაზ დადიანს და მე იმისი უფლება არ მაქვს რომ ვთქვა მიშა. არა. უკაცრავად. არა, ბაბადიე. ზოგიერთი რა აი მიშკა, მიშკა, არა ეს ჯერ ერთი კულტურა არა. ჯერ ერთი ქალბატონო ძალიან დიახ. ქალბატონო. ქალბატონი? თუ ხარ შენ შვილი? შვილი ყავდი ორსულადაა უკვე. ბაბადიე მაშინ. არა, შვილო, შენ ხარ? არა, საზოგადოების საქართველოს შვილი ხარ. ვიცი. თუ ისი, მაშინ.